Hello guys. კიდევ ერთი ვიდეო ვართ. არ ვიცი რა არის, მაგრამ კიდევ ერთი ვიდეო არის Hellcase-ზე. შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომო კოდი ChuJoy. კიდევ ერთხელ განახეთ, როგორ უნდა გამოიყენოთ. აი აქ ჩაწერ ChuJoy და ეფლის მისცემ 10%-იანი დანამატი გექნება ამ საიტზე. ასევე თხოვნა იქნება, რომ თუ გინდათ დანის გათამაშებაში უკვე 31 კაცი არის მონაწილეობის მიღება, ლინკი იქნება აღწერაში. მაგ ლინკზე გადახვალ, ავტომატურად შეხვალ საიტზე, გადაგიყვანს აი აქ. აი აქ ამოგიგდებს რეფილს დააწვევი, მე აქ ბაის ამოგიგდებს кейს, ამ кейს დააწვევი ბაის. თუ ეგ кейსი ვერ იპოვი, აი აქ გადახვალ აიტემებში და ბაის რო დააწვევი, ანუ ეს кейსი გექნება აი აქ кейსებში, აი აქ გექნება და აქედან გახსნია ჩვეულებრივ. აი, დავიდეთ ახლა, ჩვენ გავაკეთოთ кейს ბეთლი. და кейს ბეთლში შევაგდოთ ჩვენ, მოდი, ბოტებთან 4 და 1 $500-იანი ეს რა. მედია გავწურავთ ახლა ეს თუ დავაგდეთ, იქნება იდეალური. ოდეს 1 1500 დოლარი მინიმუმა დავაგდოთ, თუ პირველ პროფიტში გავედით ჩვენ, რა თქმა უნდა. ო, 3 ერთნაირი? ვაჯობე? მე მგონი მოვიგე, ხო? აი, პროფიტი იყო. კიდე ერთიც გავაკეთეთ ეგეთი. ო, ბოტები პრაივეთი 4-იანი, ესეც დავაი. $10, $750 გრჩება რო რამე. გათამაშება რჩება, ბოდიში ვერ შევხედე, ვერ დავინახე ახლა, მაგრამ მოიცადე. აა, უარა, ამა ბლეიზ დავიწყოს. კაი, user giveaway, რამდენი ხანში რჩება ჩემი giveaway? მე რამდენი დანის გათამაშება გამოდის უკვე? 14, 15 დღეში რჩება ეს გათამაშება. კაი, მე რამდენი დანის გათამაშება უკვე? All. არა, my giveaway's history. აი, history შეიძლება იყოს. My giveaway's. ხო. ეგ 5 6 7 8 9 და 10 დანის გათამაშება გამოდის ეგ რა. ჩვენი არის. თუ ეგეც არის. აა, არა, არა. აა, ეს გავათამაშეთ უკვე. ხო, ეს გა, ხო, 10 დანის გათამაშება გამოდის, ჩვენი არის. იდეალური. კაი, მოდი, ივენტის кейსები გავხსნათ ისევ. ერთი მუღამი მაქვს. რამდენი გოგში და 70 არ გვაქვს, მაგრამ ეს გავხსნათ. წინაზე კაი პროფიტები დაიჭირა ამან და რა, იქნებ დავაგდებინით ერთი დანა კიდე. არა, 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 აუ, აი ჩვენ ძალიან წავაგეთ, მე მგონი. და აა, რამდენად იყო ბიჭო ეგ პროფიტი, თო? What the fuck? რამე დანაზე გაჩერდით ხო? აუ, სად გადავდით? დავაჯერო ახლა ვულკანმა ამოქაჭა ეგრე, აი ერთიც. სადაც ზვირიანი და მე იაფიან кейსებზე გადავიდეთ, რომ ვინც ახლა ზვირიან кейსებს ვერ ხსნით, რომ იცოდეთ რა რამ შეიძლება დააგდოს კაი რაღაცა. ცოტა ერთიც გავხსნათ ეს. მაქვს აი ვიცი რომ უნდა დააგდოს ერთი დანა, უნდა გაისროლოს რაღაც. აი, აკარაფერი, აკარაფერი, იაგუარი, იაგუარმა დიდი ვერაფერში. აი ერთიც მოგდის წესით რო რამე არა. ოპა, ეს კაი იყო, 600-იანი რა იყო, არ ვიცი, მაგრამ ერთი დანის მუღამი მაქვს რომ დააგდო. აი ბიჭო, ერთ დანას როგორ არაგდებდო? ემპრესები მითხარი რომ ფაქტორინიო რომელიმე მაიც $85 წავაგდეთ. აა, ხო არ გადაო ბიჭო, ჰოტროდი გაისროლა ტიპმა ბიჭო. ვა, საღოლ ჩემი, ესე მოთხი როგორ მინდა იმენა. აუ, აი, აუ, აღარ მომდი. აი, 4 ფალს გავხსნა. აუ, ჰოტროდი გაისროლა ტიპმა. ჯეროდეს. მაგას რო ხსნი იმენ. აი, ცოტაც გადადი და ავტოტრონიკზე უკვე უოჭველი პროფიტი. აი. დავედით ახლა ცოტა დაბალ ფასიან кейსებში ჩვენ. აა, მოდი ეს ბისტი გავხსნათ, აბა ერთი რა არის? ისის რა და შარდები შეიძლება დააგდოს აქედან. აი, ნახოთ, აბა იქნებ დაგვიგდო სამი შარდი. ერთადა დრეები არის, ანუ ისინი შეიძლება დააგდოს, ანუ დანების დაგდების შანსი არის, მაგრამ ძალიან დაბალი. რამდენი ღირს ერთი? 375. აი. ინტერესო. ვა. კიდევ ვერ მოვიგეთ. და 1 დოლარით ისი გავედით. ო, ესეც კარგად დამიგროვდა ეს პოინტები. ეს პოინტები და ეს ქულები არ დაგავიწყდეთ ხოლმე, მე ვინც აგროვებ, თამებითაც შეგიძლიათ кейსების გასნა რო იცოდეთ. აი, აქედან გავიდეთ რაღაც. არ მომწონს ეს кейსი და მოდი ისევ ჩინურ кейსმი უბრუნდეთ. საინტერესო кейსი არის, იმიტომ რომ აქ არაერთხელ მაქვს დანა დაგდებული. იმიზეც და ისედაც ვიდეოშიც. აი, არაფერი ისევ.
ამჯერ გავხსნათ ეს. ნახოთ რა შეიძლება დააგდოს. იდება. ეს 200 x31 არის, აქ მაქსიმუმ ჯერჯები დაგდებული. აი x31 მქონდა შანსი რომ ეგ დაეგდო, მაგრამ სად დავიდო. ეს პლეიერ თუ ესეთი ძვირი რატო ღირს? დიაფიც ღირს, $16 ღირს, ბათეს კერტი, ოკეი. ნუ არა ხო, წითელი არაფერი არ დაუგდია ჯერჯერობით. აი, გავედით აქედან. ჩავედეთ ჩვენ და გავხსნათ აი ესე. დიაბა 150, აა $150 აღარ მაქვს, მეც მაგარი კაცი ვარ. მივაყარე. მოდი, იცი რა გავხსნათ? ჩვენ გავხსნათ იმის кейსი, რა ქვია, თვითონ გათამაშების кейსი რაცაა, ბა. 1-10 ცალი. AWP кейსი აი ეს, გავხსნათ 1-10 ცალი. ჩვენ ნახოთ რამეს თუ გაისვრის კარგს. ფოთაშორის ბიჭებმა მითხეს, რომ დავაგდეთ აქ აი რაღაცები, რედლაინი და რაღაც. აჰა, უნიტაჟი დავაგდეთ, ეს ეს ხლა პროფიტი არ არის? What the რა ღირს ბიჭო? მე მეკონა რაღაც $40-$50. რა ღირს ბიჭო? რა $444 ჩი. ჩააღულცმაო. ცოტხლაც გავხსნათ. თან AWP-ის кейსი, იმიტომ ჩავსვი რომ რატომ ღალს მგონია რომ ბევრი თამაშობს ძალიან AWP-ი. კორტიკერა კაია. Elite build-ი, ესეც პროფიტი. დავაი. უფრო მეტი იღებს რა საქართველოში AWP-ს და მაგ თემაში მეთქი ჩავსვათ ხო? მე უნდა ირკიდეს, ეხა ფაქტორი მე. იტო პროფიტი, დავაი, მიდი იქნება ავიდეთ 100-ზე მაინც. გამეტითელი ისე. აუ, ჩავიჯვით. აუ, კონტეინმენტი შეგადასულიყო. სად არ გადავიდა კაი ერთიც? აი მან დრო გადასულიყო. ო, აი ნეონოირი კაი ჯანდაბას. მე მგონი დავრჩიოს პროფიტი ხო? არა. აი ერთიც. რასაც დააგდებს, აბა აპგრეიდში შევაგდოთ ერთ. მე გავყიდი იმას აბსო ეს ჩაუჯდე ეს და აუ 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 10 საუჯ. 10 წალი საფარი მეში დამიგდო ტიპმა. არ გცხენია ბლად. აი დანები გვაქვს, მოდი ეს ავე დავიტოვოთ ეს გავხსნათ. ჩვენ გვინდა кейსბეთ და кейსბეთ შევარდეთ ვინმეს. მოდი აქ ბოტებს ვეთამაშოთ $8. 4 кейსი დავაი. აუ რა დაუგდო. ეხედე ახლა მე კი არ დამიგდებს რამეს ნორმალურს. უნდა იწუწუნო, უნდა იწუწუნო და დაგიგდო. კაიო, ჯერჯერობით 40 ცენტი თულგებთ. კარგია. ბნიერი. და ბოლოზე, ხა ბოლოზე არ გამწირო. აი, პროფიტში ვართ უკვე. აი, ერთნაირი უემპები, მაგრამ იმის ცოტა უკეთესი. აი, არა უშვის. Next-ი გავიდეთ აქედან, ამავთ მე кейსბეთში შევყაროთ, იმას შევყაროთ, აპგრეიდებს შევყაროთ. ეცადე. 500-იანი არ მომდი. ხო, 500-იანში ვერ შევარდები, მაგრამ შეგვიძლია შევარდეთ ჩვენ ჩვენ გაკეთებულში, აქ user bots 4 private-ი და გავაკეთეთ ჩვენ ეს და ეს რამდენი მაქვს ფული? კი, მომდის. 3 кейსი, დავაი 4 bots-ში. რომ მე დავაგდეთ, ხედა აქ მოვიდეს. ყველაფერი გავაკეთე, ყველაფერი გავუშვათ ერთ upgrade-ში. აუ, GG. GG, ჩემი რა დაუგდო პროსტო ტიპი. აქედან იმენ არანაირი comeback-ი არ არსებობს. ზემოდან მიაყოლა ის AWP 100 მოვის, აღულცმო. შენ უნდა თქვა? აუძმაო, შენ უნდა თქვა კაცი ვარო. აი ძმაო, წავედით upgrade-ში. გავდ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 
გაგიწერეთ. აბა მე დიამკრი. კარგი ხარ. 0-ზე დავრჩით თანხაზე? 4 ცენტი. აი, შემდეგი. აი ამის ძერა. ძერა. ამჯერ, აღარ მჯერა თურმე. აი, fuck it. მოკლედ, კიდევ ერთხელ შეგახსენებ ძმებო, პრომოკოდი არის ჯუჟოი, ვისაც თანხის შეტანა გინდათ უბრალოდ, ვინც უკვე გათამაშებაში ხართ ჩართულები, თუ გათამაშებაში გინდათ მონაწილეობის მიღება, პრომოკოდი არის ეს. აი ამ პრომოკოდით შემოიტანო 5 დოლარი. ავტომატურად ეს 5 დოლარით რა, ამ 5 დოლარით ამ кейს გახსნი, ამ кейში ასეთ აგიდებს გაიტანდო სო. მეტი არაფერი აღარ არის საჭირო. აა გათამაშება დამთავრდება 14 დღეში. აა სულ ეს არა. მადლობა, ჯიგრები ხართ.